უახლოეს მომავალში შესაძლოა Airbus-ის მიერ წარმოებულმა ვერტმფრენებმა C-check-ის გავლა თელავში შეძლონ. ამისთვის ინფრასტრუქტურა უკვე არსებობს და მოლაპარაკებები შესაბამისი ნებართვების მიღებაზე მიმდინარეობს. GeoSky-ის ვიცე-პრეზიდენტის შალვა კიკნაძის განცხადებით, ავიაკომპანიამ თელავში საჰაერო ხომალდების ანგარის და ტექნიკური მომსახურებისთვის გასაწევი ინფრასტრუქტურის მშენებლობა უკვე დაასრულა და საბაზისო ტექნიკური მომსახურების გაწევის უფლებისთვის მოლაპარაკებას საერთაშორისო ბრენდთან ფრანგულ კომპანია Airbus-თან აწარმოებს. ავიაკომპანია GeoSky-სა და Airbus შორის მოლაპარაკებების წარმატებით დასრულების შემთხვევაში GeoSky გახდება პირველი ქართული ავიაკომპანია, რომელიც საერთაშორისო ბრენდის წარმომადგენელი იქნება და ამ ბრენდის ქვეშ განახორციელებს ტექნიკურ ოპერაციებს.